research, of then programs, frameworks, which will allow you. There is, of course, this resources to be drawn upon. ხეზანის საინტერესო შეხვედრა იმართა ექსპერტებთან, რომლებიც არიან ჩამოთვლილი რამოდენიმე ფრანგული უნივერსიტეტი იყო, უნგრული უნივერსიტეტი, ევროპული უნივერსიტეტები ზოგადად. ძირითადად ამოცანა არის ინტერნაციონალიზაცია, ის თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ჩვენი პროგრამების წარდგენა, ჩართულობა საერთაშორისო სტუდენტურ გაცვლის პროგრამებში, ინტენსიფიკაცია მოახდინოთ იმ კონტაქტების, რომელიც გაუაჩნია. ბევრი საინტერესო იდეა იყო, მათ შორის იყო ის, რომ გადამზადება საჭირო იქნება, ეს ეხება როგორც ადმინისტრაციულ შემადგენლობას უნივერსიტეტების, ასევე იქნება ძალიან საინტერესო საინოვაციო გადამზადებები და ეს მოგვცემს საშუალებას, რომ ახალ დონეზე ავიყვანოთ ჩვენი ურთიერთობა ჩვენს უცხოელ კოლეგებთან. განათლების საერთაშორისო ცენტრი დღეს მართავს სამუშაო შეხვედრას სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან, რომლებიც სამომავლოდ ჩაერთვებიან ჩვენს ერთ-ერთ საპილოტე პროგრამაში, რომელიც ეხება საუნივერსიტეტო მხარდაჭერას, კერძოდ უნივერსიტეტებში არსებული აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალის მომზადებასა და გადამზადებას. მოგესალმებით, რომ განათლების საერთაშორისო ცენტრი სხვადასხვა სქემატური პროგრამებით, სასტიპენდიო სქემებით ეხმარება ახალგაზრდებს, რომ შეიძინონ განათლება უცხოეთში, სამაგისტრო და სადოქტორო და შემდგომში წლებამდელიდან დაწყებული დაუბრუნდნენ საქართველოს და უკვე საუნივერსიტეტო სივრცეში მიიღონ მონაწილეობა. გარდა ამისა, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ დაინტერესებულები ვართ ამ Study in Georgia-ს, ანუ ისწავლე საქართველოში პროგრამის ფარგლებში, მივეხმაროთ უნივერსიტეტებს ასევე არსებული პერსონალის გადამზადებაში. დღევანდელი შეხვედრა CEP-ს, ანუ ფრანგული პედაგოგიური განათლების ცენტრისა და იეჰუდა ელკანას, ეს არის ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის სკოლა, მათთან ერთად ჩვენ ვმუშაობთ იმ ქარგაზე, ტრენინგების ქარგაზე, რომელიც შემდგომში შერჩეულ უნივერსიტეტებს დაეხმარებათ, როგორც მოგახსენეთ, აკადემიურ და ადმინისტრაციული პერსონალის მომზადებასა და გადამზადებაში. So what we're going to try and basically do is see how we can come in and give technical expertise on very crucial questions dealing with internationalization of education and education policy. As we come from European institutes with a certain amount of experience in the matter, I think we bringing about best practices, bringing about shared experiences, and trying to modernize a certain thought process of what an international experience should be for students is crucial today to Georgia. I am representing a Hungarian scholarship office, and we have an agreement with Georgia, and we are receiving students with scholarships to Hungary. I really hope that today's meeting is going to help us to improve many details of the program, of the scholarship program, and also the internationalization of Georgian higher education.